მაძლევს ძალას. მაძლევს ძალას და ერთი მიზანი გვაერთიანებს, მიმსუბუქებს იმ ურთულეს მისიას, რომ ნიკას ხმა მოგაწვინოთ 2012 საკნიდან. მე მაქვს თქვენთვის ითხავთ მადლობა ყველას აქ ყოფნისთვის. მადლობა, სლავა იმარჯვებს. მოგესალმებით რუსთავის ციხის 2012 საკნიდან. მივესალმები უკრაინელ ხალხს, რომლებიც უკრაინაში სიკეთის სახელით ანადგურებენ პუტინის რუსეთს. ჩვენი ბიჭები უკრაინაში და თქვენ ამ მოედანზე დღეს ის ერთადერთი ხიდებია, რომელიც გლობალურ სიკეთესთან, დასავლურ ოჯახთან, ნათელ მომავალთან ჯერ კიდევ გვაკავშირებს. გლობალურ ბოროტს, პუტინს თავისი მინიონი ივანიშვილი ყავს აქ, ჩვენ სამშობლოში. ზუსტად ამ ჯერ კიდევ დარჩენილი ხიდების დაწვა და ქვეყნის ისტორიის დასრულება ის, რასაც ივანიშვილი ახლა აკეთებს. უკრაინის გამარჯვება უკვე შემდგარი ფაქტია და ამ გაფორმებაც მხოლოდ დროის საკითხია. დასავლეთი საბოლოოდ გაანადგურებს რუსულ იმპერიალიზმს. ესეც მხოლოდ დროის საკითხია. მაგრამ ეს ვერ მოიტანს ჩვენ სამშობლოში გამარჯვებას და სინა. დასავლეთის საერთო გამარჯვების საბოლოო